საღამომშვიდობის საქმის კურსი განაგრძობს თქვენს პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც ბექაბაციკაძე გაუძღვება, გვიყურებთ ტელეპიროზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის, ერეთის და ციტრუსის საშუალებით. TBC ტაშკენტშია უზბეკეთის ცენტრალურმა ბანკმა ქართულ TBC ბანკს ტაშკენტში ბანკის გახსნის ნებართვა მისცა. TBC ბანკის ციფრული სერვისების Space-ის გააქტიურება უზბეკეთის ბაზარზე, რომ გეგმაში იყო ამის შესახებ გასული წლის იანვარში გახდა ცნობილი, 2019 წლის აპრილში კი ბანკმა $5.5 მილიონ ფეიმი შეიძინა. გიორგი შაგიძე გვეტყვის უფრო მეც TBC-ის ამ წარმატებასთან დაკავშირებით. ბატონ გიორგი, საღამომშვიდობის, მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში გილოცავთ, რომ მიიღეთ ნებართვა TBC ბანკის გახსნასთან დაკავშირებით ტაშკენტის უზბეკეთის ეროვნული ბანკისგან და გითხარით თქვენს გეგმებზე, როგორ იქნება TBC გეგმები 2020 წლისთვის უკვე უზბეკეთის ბაზარზე. გამარჯობათ, მადლობა მოწვევისთვის ბექა და დიდი მადლობა მივესალმები მაყურებელს. მართალ ბრძანდებით დღეს დღის განმავლობაში ჩვენ მივიღეთ ეგრეთ წოდებული პრილიცენზია, ანუ ლიცენზიის წინაპირობა უზბეკეთში საბანკო ოპერაციების წარმოებაზე. ეს პრილიცენზია რეალურად გზას გვიხსნის ჩვენ რომ კიდევ უფრო დიდი ენთუზიაზმით გავაგრძელოთ უზბეკეთში ოპერაციების წარმოება. როგორც იცით, ჩვენ შარშან შევისყიდეთ payment ეკოსისტემა ეგრეთ წოდებული ერთ-ერთ საუკეთესო რეგიონში ფეიმი, რომელსაც უკვე 1,800,000 კლიენტი ყავს. დეკემბერში, გასული წლის დეკემბერში ჩვენ დავაფუძნეთ ესე consumer finance-ის, რასაც ვეძახით ჩვენ unity vendor, რომელიც უკვე აქტიურად მუშაობს უზბეკეთის ბაზარზე. ასევე ვაპირებთ ticket უზის გაშვებას და ეს მთლიანობაში აღებული იქნება ჩვენი უზბეკეთში შეთავაზებები, რომელიცაც ჩვენ ეკოსისტემას ვეძახით. ყველაზე მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, აქ არის ბანკის ნაწილი, რომლის პრელიცენზიაც მივიღეთ დღეს. რას გულისხმობს ახლა ეს პრელიცენზია? ეს არის ამის შემდეგ არის გარკვეული ტექნიკური მოთხოვნები დასაკმაყოფილებელი იმისათვის, რომ მივიღოთ საბოლოო ლიცენზია და დავიწყოთ ოპერაციები, საბანკო ოპერაციები. თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ შარშანდელი წელი ჩვენ ძალიან აქტიურად ვიმუშაოთ ამ ტექნიკური მოთხოვნების დაკმაყოფილებისთვის, მათ შორის გავხსენით ფილიალის პროტოტიპი, მათ შორის ვმუშაობთ პროგრამა Space-ი, რაც ახსენეთ მის დანერგვაზე. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ ტექნიკური მოთხოვნების მიღწევა საკმაოდ ადვილად შეგვეძლება და ძალიან მალე დავიწყებთ. მას შემდეგ, რაც TBC ბანკს ჰქონდა სტრატეგია უზბეკეთის ბაზარის, სანამ სტრატეგიაზე, ასე ვთქვათ, მუშაობა დაიწყება და ცხადია მოხდა ბაზრის შესწავლაც და ასე დაკვირვებაც. შემდეგ ამ ერთი წლის განმავლობაში 2019 წელს, როცა ფეიმიც მათ შორის შეშყიდული იყო და Space-მა იქ საქმიანობა დაიწყო უზბეკეთის ბაზარი, ალბათ უკეთ შეისწავლეთ. ამ შემთხვევაში რა პერსპექტივას ხსნის ეს ბაზარი თქვენთვის, TBC-ისთვის? დღეს უკვე ალბათ უფრო მეტი ინფორმაცია გაქვთ, ცხადია თქვენ, ვიდრე 2019 წლის დასაწყისში ჰქონდათ, ამიტომ რომ გაგვიზიაროთ ჩვენც, რა პერსპექტივაა ეს TBC-ისთვის? დიახ, ძალიან კარგი კითხვა არის. უზბეკეთი არის ცენტრალურ აზიაში ყველაზე დიდი ქვეყანა, მზარდი ქვეყანა. 33 მილიონი არის უზბეკეთში მოსახლეობა და კიდევ ერთხელ ყველაზე დიდი და მზარდი ქვეყანა. მეორე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის ჩვენ რასაც პენეტრაციას ვიძახით, ანუ საბანკო პროდუქტების შეღწევადობის დონე არის საკმაოდ დაბალი და ეხლა იზრდება და ხდება მისი ძალიან სწრაფი ზრდა. და მესამე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის, რომ უზბეკეთი იმყოფება ძალიან სწორ მიმართულებაზე რეფორმების და სიახლეების დანერგვის თვალსაზრისით. აქ ძალიან გამოაგვადგება ჩვენი გამოცდილება საქართველოში, რომელიც შეგვიძლია გაუზიაროთ უზბეკეთში. აი ეს სამი ძირითადი კომპონენტი არის, რამაც მიიზიდა ჩვენი ყურადღება და როგორც თქვენ თქვით, შარშანდელი წელი საერთოდ შარშან წინ დავიწყეთ ჩვენ უზბეკეთის ბაზრის ანალიზი, შარშან შევიძინეთ ფეიმი და გავაკეთეთ ვენდუ და აი წელს უკვე გადავდივართ აქტიურ საბანკო ოპერაციებზე. ამ ბანკზე მინდა კიდე ალბათ ერთი-ორი სიტყვა თქვა. აქ საუბრობთ ჩვენ არა ტრადიციულ ბანკზე, არამედ მომავალი თაობის ბანკზე. ჩვენ რასაც ვეძახით Next Generation Banks, რომელიც იქნება ესეთი ჭკვიანი ფილიალებით, სადაც არის იქნება ფილიალები, თუმცა ეს ფილიალები იქნება აღჭურვილი ძირითადად თვით მომსახურების აპარატებით, რომელიც თანამედროვე და მომავალი სიტყვა არის საბანკო განსაკუთრებით. იქნება თორე კლასიკურად ბანკის სერვისები მთლიანად დაფუძნებული Space-ზე. ყველა პროდუქტი იქნება ბაზარზე. ჩვენ დავიწყებთ რიტეილით, რასაც
ჩვენ დავიწყებთ რიტეილით, რიტეილით, მერე გადავალთ მცირე და საშუალო ბიზნესის მომსახურებაზე, იქნება იპოთეკური სესხები. ჩვენ არ ვაპირებთ უზბეკეთში კორპორატიული კლიენტების მომსახურებას. გარდა კორპორატიული კლიენტებისა, ყველა ტიპის პროდუქტი იქნება შეთავაზებული. უბრალოდ რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს იქნება შეთავაზებები უფრო თანამედროვე პლატფორმებზე, თანამედროვე მეთოდებით და არატრადიციული მეთოდებით. კი ბატონო, დიდი მადლობა. წარმატებებით იბისის ცხადია უზბეკეთის ბაზარზე და ამ ქვეყანაშიც. გიორგი შაგიძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას ჩართვისთვის და საკუთარი დროისთვის. განვაგრძობ ჩვენ საქმის კურსს. ეკონომიკური საქმიანობის დარეგისტრირება ონლაინ გახდა შესაძლებელი, კერძოდ ბიზნესის რეგისტრაციის ელექტრონულ სერვისებს ეკონომიკური საქმიანობის რეგისტრაციასთან დაკავშირებული მომსახურებები დაემატა. MyGo-ზე პორტალზე მეწარმეებს უკვე ონლაინ რეჟიმში მარტივად შეუძლიათ განაცხადების გაკეთება ეკონომიკური საქმიანობის დარეგისტრირების ვადის გაგრძელების, რეგისტრირებულ მონაცემებში ცვლილების, რეგისტრაციის გაუქმების, ამ მონაწერის განახლების, ინფორმაციის მიღების და სხვა მოთხოვნებით, ამასთან საჯარო რეესტრის ინფორმაციით ეკონომიკური საქმიანობის რეესტრის მომსახურების მისაღებად პორტალზე ავტორიზაცია და ელექტრონული ხელმოწერის განხორციელება ასაჭირო. მეორადი სათამაშოების მაღაზიები ეკონომიკის სამინისტროს მიმართავენ, მათი განმარტებით სექტორი უკვე მე-6 თვეა ბედის მამარაა და განვითარებას ვერ ახერხებს. მიზეზი კი სათამაშოების უსაფრთხოების შესახებ რეგლამენტია, რომელმაც არაერთი კითხვა გააჩინა. ხოლო კითხვებზე პასუხების მიღებას კი კომპანიები ეკონომიკის სამინისტროსგან ამ დრომდე ვერ ახერხებენ. მაგალითად, რატომ არ შეიძლება ჩაითვალოს უსაფრთხოდ მეორადი სათამაშო, რომელიც ამერიკიდან შემოდის და იქაური ბაზრის რეგულაციები უკვე გავლილი აქვს. იოსებ კრუაშვილი, პილთონის წარმომადგენელი გვერდება პირდაპირ ეთერში თემა ესასაუბროთ. იოსებ, საღამომშვიდობის, მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. ჩვენ რეგულაციებთან დაკავშირებით, მათ შორის საქმის კურსში, მათ შორის საქმიან დილაში BMG-ზეც არაერთხელ გაგვიწერია და გვისაუბრია. ეს რეგულაციები წესით უნდა აწესრიგებდეს ბაზარს. თქვენ ამ შემთხვევაში რა პრეტენზიები გაქვთ, რატომ ასე ვთქვათ, უქმნის საფრთხეს მეორადი სათამაშოების მაღაზიებს არსებული რეგულაციები? პირველ რიგში მოგესალმებით და მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს და მადლობას გიხდით იმისთვის, რომ დაინტერესდით ამ პრობლემით და საშუალებას გვაძლევთ, რომ ასე თუ ისე გაშუქდეს ეს პრობლემა. ანუ ჩვენ გვაქვს ესეთი სიტუაცია ქვეყანაში. ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ ქვეყანამ აიღო ვალდებულება ასოცირების ხელშეკრულებით და შესაბამისად რაღაცა რეგულაციებია მისაღები ეკონომიკის ნაწილში და ასე შემდეგ და ერთ-ერთი რეგულაცია არის ესეც, რომლის წყაროც არის ასოცირების ხელშეკრულება. ჩვენ გვაქვს ორი გზა, ანუ ჩვენი მთავარი პრეტენზიები არის ის, რომ ამ რეგულაციის აღსრულება მოხდეს შინაარსობრივად და მივიღოთ ის შედეგი, რომლისთვისაც არსებობს ხო ეს რეგულაცია, რომ დარჩეს ბაზარზე ხარისხიანი სათამაშო, უსაფრთხო და ასე ამოვარდეს საფრთხეშემცველი სათამაშო. მაგრამ ამის აღსრულება ვერ მოხდება ისე, თუ ჩვენ რაღაც ავდგებით და ევროპული ქვეყნიდან რაღაცა კანონს, რეგლამენტს დავაკოპირებთ და გადმოვიტანთ პირდაპირ, იმიტომ რომ ევროპაში ხო საშუალოდ მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე არის $40,000 სიტყვაზე და საქართველოში არის 4,000, რომელიც არის 10-ჯერ ნაკლები. შესაბამისად, საკანონმდებლო ბაზა ამ შემთხვევაში ამერიკული ბაზრისთვის ნაწარმოები სათამაშოები, რომლებიც იქ ძალიან ბევრი რეგლამენტია, ტექნიკური დაკმაყოფილებს სტანდარტებს, როდესაც შემოდის ქართულ ბაზარზე ლაბორატორიული შემოწმების ან და ვიზუალური დათვალიერების კუთხით, თქვენ პრობლემები არ შეგექმნებათ იდეაში. ზუსტად ამაზე ვაკეთებ. რა პრობლემას ქმნის მაშინ ეს რეგლამენტი თქვენთვის? ხო, ანუ ფაქტებზე და შინაარსზე რო ვისაუბროთ, ანუ ჩვენ მაღაზიებში ეს არის მოცემულობა, ფაქტია, რომ ჩვენ ვიწერთ ამერიკიდან მეორად სათამაშოებს, ეს ყველა სათამაშო არის ბრენდული ტოპ ბრენდები არის და ისეთი ბრენდები არის, რომელიც ტოპ მაღაზიებში იყიდება, უბრალოდ არის მეორადი და არის 10-ჯერ ნაკლები ფასი. ანუ ამ მაღაზიებით ფაქტურად საშუალება გაჩნდა, რომ მომხმარებელმა იაფად, ანუ უხარისხო სათამაშოს ფასში შეიძინოს ხარისხიანი სათამაშო. და ეს რეგულაცია თუ ჩვენ შინაარსობრივად არ დაგვეხმარა იმაში, რომ ჩვენმა სათამაშომ ვალიდაცია გაიაროს, ანუ სპობს ამ ბაზარს და შინაარსობრივად რა შეგიშლით? შინაარსობრივად, ანუ ფაქტია, რომ სათამაშო არის ხარისხიანი, არის უსაფრთხო, მაგრამ ვერ ვადასტურებთ ამას, იმიტომ რომ რეგლამენტის მიხედვით სათამაშოს უნდა მოყვებოდეს ანოტაცია, აღწერილობა, გამოყენების ინსტრუქცია, თან ეს ყველაფერი ქართულ ენაზე და უამრავ ბარიერს ქმნის. არა მარტო ჩვენთვის ისეთ გადაულახავ ბარიერს ქმნის, მაგრამ სხვა დანარჩენი ისეთი მაღაზიებისთვის, რომელიც ახალ სათამაშოებს ყიდიან და პირდაპირ კონტაქტია წარმოებებთან, იმათვისაც ბარიერი არის და მარტივი პრინციპია. რა თქმა უნდა და მარტივი პრინციპია, ხა წარმოიდგინეთ რამოდენიმე მაღაზიას თბილისში, რომელიც არის ტოპ ბრენდებს ყიდის, ის რჩება კონკურენტების გარეშე და თან ექმნება რაღაც ბარიერები ბიუროკრატიული,
რომელიც უნდა დაძლიოს და ამაში რისთვის ხართ მზად ამ შემთხვევაში გაზდის ფას მორატორიუმი რომელიც არის დაწესებული 1 წლიანი პერიოდის განმავლობაში რომელიც ეხება ჯარიმებს, ფულად ჯარიმებს, ანუ ადმინისტრატორი ორგანო ამ ფულად ჯარიმებს არ გამოწერს სათამაშოების წარმოებლებისთვის და იმპორტიორებისთვის. თქვენ ასე ვთქვათ, რა ტიპის შეთავაზებას უკეთებთ ამ შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტროს? ხართ თუ არა მზად, რომ ის პროდუქცია, რომელიც გაქვთ, შეამოწმოთ ლაბორატორიულად თქვენი ხარჯებით და შესაბამისობაში იყოს სტანდარტებთან, უბრალოდ გარკვეული ასე ვთქვათ, შინაარსობრივი დათმობები ეკონომიკის სამინისტროსაც ხო, აი პირველ რიგში მინდა ამას გაუსვა სწორედ ხაზი, რომ რადგან ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენთან იყიდება უსაფრთხო სათამაშო და ჩვენ ამას ვერ ვადასტურებთ, შესაბამისად ჩვენ გვჭირდება შინაარსობრივი აღსრულება. ანუ ჩვენ ზუსტად პირველი შეხვედრა რო ქონდა ეკონომიკის სამინისტროსთან და მათ წარმომადგენლებთან, ჩვენ ქონდა ესეთი მოთხოვნა, რომ გაიხსნას მაშინ ლაბორატორია ან იმაზეც ვართ, აი თქვენ რაც აღნიშნეთ, წერან წამსვლელები ვართ იმაზეც, რომ ჩვენი ხარჯით ნებისმიერ დროს, ნებისმიერ შემთხვევითობის პრინციპით შერჩეული სათამაშო გავაგზავნოთ ევროპულ ლაბორატორიებში თუ სადაც არის შესაბამისი ლაბორატორიები და ჩვენი ხარჯებით დავადასტუროთ, რომ სათამაშო არის უსაფრთხო. ანუ ამაზეც თანახმოვართ და არ გვაქვს პრობლემა, მაგრამ ეს იციან ეკონომიკის სამინისტროში თქვენ გქონდათ კომუნიკაცია და ასე თუ ჩვენ გქონდა კომუნიკაცია, უბრალოდ ამ კომუნიკაციას არ ქონდა რაღაც ორმხრივი დიალოგის სახე. ეს კომუნიკაცია იყო უბრალოდ გაგვაცნეს ეს რეგლამენტი, რომ ეს უნდა მივიღოთ, ეს ამაზე ვართ ვალდებულები და თან ხას უსვამთ. ჩვენ ასევე ევროპელ კონსულტანტებსაც შევხვდით და იქიდან იყო მზაობა და დააფიქსირეს ძალიან მკაფიოდ, რომ ჩვენ შეგვიძლია ვიღოთ ნებისმიერი ფიდბექი თქვენი ქვეყნისგან, იმიტომ რომ ვიცით, რომ სხვადასხვა ბაზარია სხვადასხვა ქვეყნებში და შესაბამისად რაღაც ცვლილებების შეტანისთვის არიან მზად, მაგრამ ვიღაცა არის საჭირო, რომ თუ ეს რეგულაციები დარჩება ასე, მეორე სათამაშოების ბაზარი დაიწყო. ბატონო, ჩვენ არ ვიარსებებთ, დარჩება რამოდენიმე მაღაზია თბილისში, სათამაშო აი სიტყვაზე 100 ლარიანი სათამაშო გახდება ალბათ 250 ლარი უხეში გათვლებით, იმიტომ რომ არც კონკურენტი ეყოლება იმ მაღაზიას, არც და დამატებით კიდე ბარიერები ექნება. ჩვენი მოთხოვნა არის ძალიან მარტივად ვიტყვი რა, ანუ ჩვენი თხოვნა არის ეკონომიკის სამინისტროსთან, რომ უბრალოდ შესწავლა მოხდეს მეტად შინაარსობრივად, აი გამოიყოს ან კომისია, ან აი ერთი ადამიანი, ვინც უშუალოდ დაგვეკონტაქტება, შეხედავს რას ვყიდით, რა პროდუქციაზეა საუბარი, როგორ მუშაობთ და ისიც უკვე შესაბამისობაში დაგვეხმარება, რომ მოვიყვანოთ ეს. ნახოთ, როგორი იქნება პასუხი ეკონომიკის სამინისტროს მხრიდან, ჩვენ ცხადია ამ თემას რომ მოვიკითხავთ და გავყვებით. მადლობა იოსებ რუაშვილს გადაცემაში მომბრძანებისთვის და მშვიდობებით მას და განვაგრძობთ ერთ-ერთ სწორედ ეკონომიკის სამინისტროს თემებით, ეკონომიკის მდგრადი განვითარების მინისტრი ნათია თურნავა აცხადებს, რომ სამთავრობო ცვლილებებზე მსჯელობის საფუძველი არ არსებობს და გიორგი გახარია შესანიშნავად უძღვება მთავრობას. მე არ ვადასტურებ თქვენს ვერსიებს, ეს მაინც უფრო შავ პიარად და პიარ სპეკულაციებად მიმაჩნია. ბატონი გიორგი გახარია შესანიშნავად უძღვება მთავრობას, განაცხადა თურნავა. დღეს მედიასთან ეკონომიკის მინისტრმა ანაკლის სპორტზე ისაუბრა და დაანონსა, რომ ანაკლის ღრმაწყლო ამპორტთან დაკავშირებით ახალი ტენდრის შეცვლილი პირობებით მალე გამოცხადდება, როგორც მინისტრმა ანაკლის სპორტზე საუბრისას აღნიშნა, ანაკლის განვითარების კონსორციუმთან ხელშეკრულების შეწყვეტა ლოგიკური გადაწყვეტილება იყო. ნათია თურნავას განცხადებას ოთახნისის კონსორციუმი გამოეხმაურა, დავით ჯალაღონია ჩაგვაყენებს საქმის კურსში. დავით, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა, ანაკლის განვითარების კონსორციუმი მთავრობასთან საარბიტრაჟო დავის დასაწყებად მზადებას აგრძელებს, როგორც კონსორციუმის ხელმძღვანელი ჩვენთან საუბრისას განმარტავს, ამ პროცესს დაახლოებით 2 თვე დასჭირდება და შესაბამისად უნდა ვივარაუდოთ, რომ 2 თვეში მხარეებს შორის დავა უკვე იურიდიულად დაიწყება. აქვე ლევან ახვლედიანი აღნიშნავს, რომ ეს დავა კონსორციუმის ინტერესებში არ შედის, რადგან ეს პროცესი სამომავლოდ პროექტის განვითარებას შეაფერხებს, თუნდაც იმის გამო, რომ სადავო პროცესს დაახლოებით 2 წელი მაინც დასჭირდება. ლევან ახვლედიანი აქვე აღნიშნავს, რომ ამ ეტაპზე დღევანდელი გადმოსახედიდან კონსორციუმი ამ დავის თავიდან არიდების რესურსს პრაქტიკულად ვერ ხედავს. ჩვენ კონსულტაციებს გავდივართ ჩვენ იურისტებთან, უშუალოდ ჩვენ სტრატეგიაზე, იურიდიულ სტრატეგიაზე, მაგრამ ისე სხვა განცხადებებს თუ დავაყენოთ თავრობის განცხადებებს, კიდევ ერთხელ ჩვენი გადმოსახედიდან უფრო არბიტრაჟის სასამართლოს ალბათობა ძალიან მაღალია ამ შემთხვევაში. საარბიტრაჟო დავა ძალიან დააზიანებს თვითონ პროექტს, აზიანებს საინვესტიციო გარემოსაც, ამიტომ ვთვლი, რომ ჩვენი გადმოსახედიდან ლოგიკურად თუ იმჟღერთ, ეს არც ჩვენი ინტერესებში შედის, არც მთავრობის ინტერესებში შედის. ამიტომ კიდევ ერთხელ დაველოდოთ პროცესებს.
დღესვე ანაკლიის განვითარების კონსორციუმში რეგიონული განვითარების სამინისტროს განცხადებას უპასუხეს, რომლის მიხედვით ისინი პირგასამტეხლოსთან ერთად სახელმწიფოსგან გამოსყიდული მიწების დაბრუნებას ითხოვენ პროექტის განვითარების ფარგლებში, რაც მოხდა. როგორც ლევან ახვლედიანი განმარტავს, მხარეებს შორის ხელშეკრულება შეწყდა, შესაბამისად დასაბრუნებელიც აღარაფერია, რადგან მიწები ისედაც სახელმწიფოს ეკუთვნის. მიწა ყოველთვის იყო სახელმწიფოს ქონება, მან გამოისყიდა, ჩვენ გადმოგვეცა ეს მხოლოდ აღნაგობით. აღნაგობის ხელშეკრულებები იყო მიბმული საინვესტიციო ხელშეკრულებაზე, რადგან საინვესტიციო ხელშეკრულება გააუქმა უსაფუძვლოდ ჩვენი გადმოსახედი უსაფუძვლოდ მთავრობამ. შესაბამისად აღნაგობის ხელშეკრულებით მიყვება, ანუ არაფერი გადასაცემი ჩვენ უკან არ აქვს, ეს ისედაც სახელმწიფოს ქონება იყო, აღნაგობით ქონდა, უბრალოდ გადმოცემული ეს ხელშეკრულებები აღნაგობის ასევე გაუქმდება და ეს მთავრობის დისკრეცია ასევე. ერთადერთი სამუშაო, რაც ამ ეტაპზე ანაკლიის სპორტის პროექტის ტერიტორიაზე მიმდინარეობს, ეს იქ არსებული მანქანა-დანადგარების ტექნიკის გაყვანას ეხება, რომელიც ეკუთვნის კომპანია ვანორდს. ეს პროცესი დაახლოებით თვის ბოლომდე გაგრძელდება. ამ ფონზე კი მთავრობა უკვე ახალი ინვესტორის შესარჩევად ტენდერის გამოცხადებას აანონსებს. ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა იმედოვნებს, რომ ტენდერი უახლოეს დღეებში, უახლოეს პერიოდში გამოცხადდება და მთავრობას ახალი ინვესტორის შერჩევა არ გაუჭირდება. ჩვენ გვაქვს გაცხადებული, რომ ძალიან მალე დავიწყებთ ახალი ტენდერის პროცედურას. კიდევ ერთხელ ჩვენ კოლეგებთან ერთად ინფრასტრუქტურის სამინისტრო ჩვენი ჩართულობით გადახედავს პირობებს, რომ პირობებმა 2017 წლის შემდეგ განიცადა საკმაოდ დიდი მოდიფიკაცია ინვესტორის სასარგებლოდ. ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს ტენდერი იქნება წარმატებული. ღრმაწყლოვანი ინფრასტრუქტურა საქართველოში ახლა იმდენად აქტუალურია, რომ EPN ტერმინალს და ფოტოსპორტს ყოველთვის სურდა, რომ თავისი პროექტი განევითარებინა, მაგრამ ამ ეტაპზე ჩვენ ვართ კონცენტრირებულები ანაკლიის პროექტზე. მთავრობამ ანაკლიის განვითარების კონსორციუმთან ხელშეკრულება 9 იანვარს შეწყვიტა და ამის მიზეზად კონსორციუმის მიერ ვალდებულებების შეუსრულებლობა დაასახელა. ბექა. მადლობა დავით ჯალაღონიას. განცხადება დღეს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა რუსეთთან ფრენების აღდგენასთან დაკავშირებითაც გააკეთა. მისი თქმით, მთავრობა რუსეთთან ფრენების აღდგენას დადებითად შეხვდება, თუმცა მინისტრს ორ ქვეყანას შორის ფრენების შესაძლო აღდგენაზე ინფორმაცია არ აქვს. ყოველთვის დადებითად შევხვდებით იმას, თუ კი ეს ჩვენი აზრით აბსოლუტურად არარაციონალური შეზღუდვა მოიხსნება და ფრენები აღდგება, იმიტომ რომ ჩვენ იგივე წლის შედეგებმა დაგვანახა, რომ ჯერ ესეც საქართველოში მიუხედავად ყველაფრისა ტურიზმი იზრდება, მათ შორის რუს ტურისტები ჩამოდიან უბრალოდ სხვა გზებით, სახველეთო გზებით, ან არაპირდაპირი ფრენებით მათ გაურთულდათ მართალია ჩამოსვლა, მაგრამ მაინც ჩამოდიან და ეს იმასთვისაც, რომ თვითონ მიზეზი, საბაბი, რის გამოც მოხდა ეს აკრძალვა, ანუ თითქოს და უსაფრთხოების თემები აღარ არის დღეს ეს რიგში, იმიტომ რომ თვითონ რუს ტურისტები ჩამოდიან და ადასტურებენ იმას, რომ მათთვის საქართველოს არის უსაფრთხო ტურისტული ბაზარი, ტურისტული ქვეყანა. საქართველოს მთავრობამ რეგულირების ზეგავლენის შეფასების მეთოდოლოგია დაამტკიცა, ასევე განისაზღვრა იმ საკანონმდებლო აქტების ნუსხა, რომლებშიც ცვლილებების შეტანის შემთხვევაში სავალდებულია რეგულირების ზეგავლენის შეფასება. 17 იანვარს გამოცემულ დადგენილებას პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია აწერს ხელს, რა წერია დოკუმენტში, რომელიც შეაფასებს რა ზეგავლენა ექნება ამა თუ იმ კანონის მიღება სხვადასხვა დარგზე, როგორც მაგალითად ეკონომიკა. სალომე მეცხვარიშვილი გაეცნო დოკუმენტს, სალომე საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის ბექა, არაერთხელ მოგვისმენია მთავრობის წარმომადგენლების მიერ გაკეთებული განცხადებები, რომ საკანონმდებლო ცვლილებების განხორციელებისას რეგულირების გავლენის შეფასების მომზადება სავალდებულო იქნებოდა და ამ დრომდე ეს განხორციელებული არ იყო. და არაერთი კანონი პარლამენტმა ისე მიიღო, რომ არ შეუფასებია რა რისკები და საფრთხეები შეიძლება ჰქონოდა ამოქმედებულ რეგულაციებს. სწორედ ეს არის რეგულირების გავლენის შეფასების დოკუმენტის მიზანიც. ასე მაგალითად, რა რისკებსა და საფრთხეებს შეიცავს დაგროვებით საპენსიო სისტემაზე გადასვლა და რა არის სისტემის უპირატესობები. მთავრობის მიერ დამტკიცებული დოკუმენტის მიხედვით რეგულირების ზეგავლენის შეფასება რამდენიმე კითხვას უნდა სცემდეს პასუხს. მათ შორის დასარეგულირებელი პრობლემა რომელ ჯგუფებზე ახდენს ზეგავლენას, ან შეიძლება მოახდინოს გავლენა მომავალში და რა შედეგი უნდა იქნეს მიღწეული საკითხის რეგულირების შედეგად. ასევე რა წარმოადგენს საკითხის მოგვარების ალტერნატივებს და ასე შემდეგ. საინტერესოა რა ტიპის კანონპროექტებისთვის იქნება სავალდებულო რეგულირების ზეგავლენის შეფასების მომზადება.
მომზადება და თუ ეს ყველა კანონპროექტზე გავრცელდება. დიახ, საინტერესოა და მე გეტყვი რომ არა, ეგრეთ წოდებული რიას მომზადება ყველა კანონპროექტისთვის სავალდებულო არ იქნება. გამონაკლისის შემთხვევები მთავრობას დადგენილი აქვს, მათ შორისაა ბიუჯეტის კანონი, ასევე თუ ცვლილებები ეხება სახელმწიფო უსაფრთხოების თავდაცვის პენიტენციურ არასაპატიმრო სასჯელთა აღსრულებისა და პრობაციის საკითხებს, თუმცა რეგულირების ზეგავლენის შეფასება სავალდებულო იქნება საქართველოს მთავრობის მიერ მომზადებული კანონპროექტებისთვის, რომლებიც ეხება ცვლილებებს ისეთ კანონებში, როგორებიცაა მეწარმეთა შესახებ კანონი, საგადასახადო კოდექსი, ფასიანი ქაღალდების შესახებ კანონი, დაზღვევის შესახებ კანონი და ასე შემდეგ. ამ ჩამონათვალში ძირითადად ის კანონები ხდება, რომლებიც ქვეყანაში ეკონომიკურ საქმიანობას არეგულირებს, ასევე მთავრობას შეუძლია სხვა კანონპროექტებზეც მოითხოვოს რეგულირების გავლენის შეფასების დოკუმენტის მომზადება. ასევე გამოყოფილია რეგულირების გავლენის შეფასების ორი სახე. ერთია სტანდარტული და სიღრმისეული. განსხვავება ისაა, რომ სიღრმისეული ანალიზის დროს არა მხოლოდ ზეგავლენის რაოდენობრივი მაჩვენებლების განსაზღვრა ხდება, არამედ შედეგების მონეტიზაციაც უნდა იქნეს დაცული. ვინ უნდა შეიმუშაოს რეგულირების ზეგავლენის შეფასება? რიას განხორციელება შეუძლია ყველა სახელმწიფო უწყებას, რომელსაც კანონპროექტის ინიცირების უფლება აქვს. თუ კანონპროექტის ავტორი საქართველოს მთავრობაა, მაშინ ეს ვალდებულება მთავრობის საპარლამენტო მდივანს ეკისრება. ასევე მთავრობას შეუძლია დოკუმენტის მოსამზადებლად დაიქირავოს კომპანია ან ფიზიკური პირი. რეგულირების გავლენის შეფასება რამდენიმე ეტაპს მოიცავს. თავიდან უნდა მოხდეს პრობლემის განსაზღვრა, საბაზისო სცენარის შემუშავება, შემდეგ ალტერნატივებზე მსჯელობა და ასე შემდეგ. ანალიზი თითოეული ალტერნატივისთვის უნდა მოიცავდეს შეფასებას, თუ რა გავლენას ახდენს კანონპროექტი ეკონომიკაზე, გარემოს დაცვაზე, სოციალური მიმართულებით, ასევე საჯარო ფინანსებზე და ასე შემდეგ. რეგულირების გავლენის შეფასების სავალდებულო ნაწილია საჯარო კონსულტაციაც, რაც გულისხმობს კონსულტაციებში დაინტერესებული მხარეების და საზოგადოების ჩართვას. აღსანიშნავია, რომ რეგულირების გავლენის შეფასების მომზადებისას მონაცემების შეგროვება, მათ შორის დაინტერესებულ მხარეებთან კონსულტაციის შედეგადაც უნდა მოხდეს, ასევე განხილული უნდა იყოს სხვა ქვეყნებისა და საერთაშორისო ორგანიზაციების მაგალითები და გამოცდილება. დაინტერესებული მხარეები, მათ შორის ბიზნესი, ხშირად მიუთითებს, რომ საკანონმდებლო ცვლილებების მიღებამდე მათი გაანალიზება და ეკონომიკაზე ამ ცვლილებების გავლენის შეფასება განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რათა ამა თუ იმ კანონმა ერთი პრობლემის გადაჭრით მეორე, უფრო მძიმე პრობლემა არ წარმოქმნას და სხვა სექტორი არ დააზიანოს. მადლობა სალომე მენცხვარიშვილს. განვაგრძობთ საქმის კურსს. საქართველო არის საუკეთესო ქვეყანა ეკონომიკური რეფორმების მეორე ტალღის მქონე ქვეყნებს შორის. ძალიან მოგწონს რეფორმები და მათი უწყვეტი მიმდინარეობა. ამის შესახებ ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკის პირველმა ვიცე-პრეზიდენტმა იურგენ რიტნეგერმა საქართველოს პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიასთან შეხვედრისას განაცხადა. EBRD-ის ვიცე-პრეზიდენტებს საქართველოს მთავრობის მეთაური დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფარგლებში შეხვდა. გიორგი გახარიას შეფასებით კი ეგრეთ EBRD საქართველოს განვითარების დღის წესრიგის ძლიერი მხარდამჭერია. 2019 წელი საქართველოში განხორციელებული ინვესტიციების შედეგების მიხედვით ჩვენთვის საუკეთესო წელი იყო. თითქმის 300 მილიონის კაპიტალ დაბანდება მოახდინეს წლის განმავლობაში და ჯამში დაახლოებით მილიარდიანი საკრედიტო პორტფელი გაგვაჩნია. ამდენად უნიკალურ მდგომარეობაში ვიმყოფებით და თან ჩვენი ინვესტიციების 70% კერძო სექტორშია ჩადებული. ძალიან მოგწონს რეფორმები და მათი უწყვეტი მიმდინარეობა. თბილისის მერმა კახა კალაძემ დედაქალაქის მოსახლეობას 40 ერთეული იზუზუს მარკის ავტობუსი წარუდგინა 8 მეტრიანი Euro 6 ემისიის სტანდარტის ავტობუსები 23 იანვრიდან რამდენიმე დღიანი ინტერვალით 8 მარშრუტზე გადანაწილდება. შეგახსენებთ, უახლოეს მომავალში თბილისს კიდევ 40 ერთეული იზუზუს მარკის ავტობუსი შეემატება. პარალელურად ჩვენ ვახორციელებთ ინფრასტრუქტურის მოწესრიგებას მთელი ქალაქის მასშტაბით, ყველა რაიონში, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი იყოს ყველაზე სწრაფი, დედაქალაქში იყოს ყველაზე კომფორტული მათი გადაადგილება. ჩვენ იცით, რომ შევიძინეთ 8 მეტრიანი, 10 მეტრიანი და 12 მეტრიანი ავტობუსები, თუმცა ამაზე არ ვჩერდებით. ეს პარტია, ასე ვთქვათ, გადანაწილდება 8 მარშრუტზე, მოემსახურება სხვადასხვა უბანს. ეს მარშრუტები შეირჩა მგზავრთ ნაკადის მიხედვით, რაოდენობის მიხედვით, შედარებით რთული უბნები, სადაც რელიეფი რთულია. თბილისის მერი კახა კალაძე ღამის ეკონომიკის გუნდის მუშაობით კმაყოფილია, ასე უპასუხა დღეს დედაქალაქის მთავრობის მეთაურმა BMG შესაბამის შეკითხვას, რა კონკრეტული ნაბიჯებია გადადგმული ღამის ეკონომიკის მენეჯმენტის მიერ, რომელსაც სერგი გვარჯალიძე ხელმძღვანელობს. კალაძე ამბობს, რომ სულ მალე პრეზენტაცია გაიმართება, რომელზეც ბევრ საინტერესოს გავიგებთ.
თემაზე გვექნება პრეზენტაცია რამდენიმე დღეში ჩვენ ღამის ეკონომიკის მიმართულება და ტურიზმი, რომელიც თბილისის მიმართულება გადმოგვეცა, გავაერთიანეთ და შედეგებსაც ნახავთ საკმაოდ საინტერესოს და ხედებს და გეკმაყოფილი ვარ. პირველი ქართული საერთაშორისო სტანდარტების სპრედის საწარმო გრინვილი პორტფელის დივერსიფიკაციას გეგმავს და უახლოეს მომავალში მოხმარებლებს ქართულ ყველსაც შესთავაზებს. საწარმო აქტიურად 1 წელია, რაც ბაზარზე გამოჩნდა და მცენარეულ ცხიმზე დამზადებულ სპრედის ექსპორტს მეზობელ ქვეყნებში, სომხეთსა და აზერბაიჯანში ახორციელებს. მხოლოდ ქართულის რუბრიკის ფარგლებში საწარმოს ტრადიციულად სალომე ჭიპაშვილი სტუმრობდა, გიტოვებთ მის სიუჟეტს და გემშვიდობებით. ნახვამდის. იდეა გაჩნდა დაახლოებით 3 წლის წინ. შესაბამისად, კომპანია გრინვილი დაარსდა 2016 წლის ნოემბერში. კომპანიამ ააშენა საერთაშორისო სტანდარტების საწარმო, რომლის ძირითადი მიმართულება არის მცენარეული ცხიმის სპრედის წარმოება. ბაზარზე აქტიურად გამოჩნდით 2019 წლის დასაწყისიდან, შესაბამისად 1 წელია უკვე ვართ ბაზარზე. ინვესტიციის ჯამური ღირებულება დაახლოებით შეადგენდა 5 მილიონ ლარს. რაც მოიცავს მიწას, მანქანადანადგარებს და შენობას. საწარმო აღჭურვილია თანამედროვე ევროპული, კერძოდ შვეიცარიული საწარმო ხაზით და დანადგარებით. ჯერჯერობით არის ერთი სახეობის სხვადასხვა პროცენტულობის სპრედი, ეს არის 82%, 72% და 62%. ამ ეტაპზე ვაწარმოებთ 5 კილოგრამიან შეფუთვაში, მოყავის შეფუთვაში და 900 გრამიან პლასმასის შეფუთვაში. თუმცა ამ ეტაპზე უკვე შეძენილი გვაქვს ახალი შესაფუთი დანადგარი, რომელიც მოგცემს საშუალებას ახლო მომავალში დავიწყოთ 1 კილოგრამიან შეფუთვებში ჩვენი პროდუქცია მივაწოდოთ მომხმარებელს. მომხმარებელს ვაწვდით მხოლოდ პრემიუმ ხარისხის, უმაღლესი ხარისხის პროდუქციას, რომელიც იწარმოება ევროპული ნედლეულით, კერძოდ შვედური ნედლეულით. ჩვენ მოგვაქვს შვედეთიდან უმაღლესი ხარისხის მცენარეული ცხიმი და სხვადასხვა ინგრედიენტები. შესაბამისად, ვთვლი, რომ ჩვენი ძირითადი უპირატესობა არის ხარისხზე აქცენტი. საწარმო აღიარებულია სურსათის ეროვნული სააგენტოს მიერ და ასევე ფლობს ISO-ს სტანდარტების ხარისხის მართვის სერტიფიკატებს და ასევე HACCP-ის სერტიფიკატებს, რასაც საქართველოში ანალოგი არ გააჩნია. ამ ეტაპზე საწარმოს წარმატება არის თვეში 250 ტონა, თუმცა საჭიროების და მოთხოვნის შემთხვევაში აქვს საწარმოს შესაძლებლობა გააფართოვოს წარმოება და გაზარდოს მოცულობა. საწარმოში ამ ეტაპისთვის არის 15 ადამიანი დასაქმებული. ვფიქრობ, საკმაოდ წარმატებით შევედით, ასე ვთქვათ, ბაზარზე და ჯერ კიდევ განვითარების პროცესში ვართ. ვითვისებთ ახალ ბაზრებს. გარდა ადგილობრივი ბაზრისა, ასევე მინდა აღვნიშნო, რომ გაგვაქვს პროდუქტი ექსპორტზე. ჯერჯერობით მხოლოდ მეზობელ ქვეყნებში, ეს არის სომხეთი და აზერბაიჯანი, თუმცა ახლო მომავალში უკვე მიმდინარეობს მოლაპარაკებები სხვა ქვეყნების დისტრიბუტორებთან, ასე ვთქვათ, და ახლო მომავალში გვეგმავთ ასევე გავაფართოვოთ ჩვენი ექსპორტის არეალი სხვა ქვეყნებზეც. ვაპირებთ გაფართოებას კონკრეტულად სპრედის მიმართულებით, ან დავამატოთ ახალი შეფუთვები, როგორც კილოგრამიანი, ასევე 200-250 გრამიანი. გარდა სპრედისა გვეგმავთ ზოგადად პორტფელის დიფერენციაციას და მაგალითად ახლო მომავალში ვაპირებთ, რომ დავიწყოთ ქართული ყველის წარმოება, უკვე გვაქვს შესაბამის დანადგარები შეძენილი და ახლო მომავალში კომპანია გრინვილი მომხმარებელს შესთავაზებს აქ ჩვენს საწარმოში წარმოებულ ქართულ ყველს.